ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონში. ბოლო პერიოდში განვითარებულმა რამდენიმე ხანძარმა საკმაო ზარალი მიაყენა სავაჭრო ცენტრებს, მათ მომხმარებლებს, იქ ესე ვთქვათ ფუნქციონირებად მცირე და საშუალო ბიზნესს და თვითონ ამ ცენტრების მფლობელებს. ამიტომ ჩვენ შემოგვავს ცვლილება, სახელმწიფო შეადგენს ნუსხას და ამ ნუსხაში გათვალისწინებულ ობიექტებს, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს და მათ მფლობელებს ექნებათ სავალდებულო დაზღვევის მოთხოვნა, რათა მესამე პირების მხრივ სიცოცხლის, ჯანმრთელობის და ქონების ნაწილში მიყენებული ზიანი იქნას აუცილებელი წესით დაზღვეული. ჩვენ სამწუხაროდ წარსულში უარი ვთქვით არაერთ სავალდებულო დაზღვევის სახეობაზე და ისიც მინდა გავიხსენო და მე ძალიან კარგად მახსოვს ის მოვლენები, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში ამას პოლიტიკური ხასიათიც ჰქონდა და ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ განვავითაროთ რა თქმა უნდა ცივილიზებული ფორმით ის ფორმები, რომელიც ყველა განვითარებულ ქვეყანაში არსებობს, მხედველობაში მაქვს მესამე პირის მიმართ ჯანმრთელობის, სიცოცხლის და ქონების ზიანის ანაზღაურება და ამ მიმართულებით გაგრძელდება მუშაობა. და ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება იმისათვის, რომ ჩვენი მოქალაქეების და მცირე ბიზნესის უფლებები იყოს დაცული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი სავაჭრო ცენტრების თუ მსხვილი საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების მფლობელებსაც ექნებათ გაცილებით ნაკლები ტვირთი და გამოირიცხება ისეთი მოვლენები, რასაც ადგილი ჰქონდა უახლოეს წარსულში თუ კიდევ უფრო ადრინდელ წარსულში. ასევე ამ ნაწილში მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მოძრავი უცხო სახელმწიფოში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელის სამოქალაქო პასუხისგებლობაც იქნება სავალდებულო წესით დაზღვეული და ეს მოთხოვნა იქნება გავრცელებული და აღსრულებული, ვინაიდან ჩვენ ხშირად გვაქვს ასეთი ინციდენტებიც, რომელსაც ხშირად ზოგ შემთხვევაში ადამიანის სიცოცხლის, ზოგ შემთხვევაში ჯანმრთელობის თუ ქონების დაკარგვა თანსდევს. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, უნდა ისიც დავაანონსო, რომ ჩვენ მუშაობთ, რომ მთლიანად მესამე პირის მიმართულებით მესამე მხარის ვალდებულების დაზღვევა გავრცელდეს არამხოლოდ უცხოეთში რეგისტრირებულ, არამედ ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალებაზე, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მწვანე ბარათის სისტემაში საქართველოს გაწევრიანებისთვის და იმისათვის, რომ საქართველოში მოგზაურმა უცხოელებმაც იგრძნონ თავი იმ ქვეყანაში, სადაც ვრცელდება ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში მოქმედი წესები და მესამე პირთა მიმართ ვალდებულება უნდა იყოს რაც შეიძლება ფართოდ დაზღვეული ჩვენს ქვეყანაში.